მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ტარო ასეთ თემაზე. თქვენი დასახული მიზანი. გაქვთ რაღაცა დასახული მიზანი, მაგრამ ვერ გადაგიწყვეტიათ, ნაბიჯი გადადგათ თუ არა. დღეს დამირეკა ერთმა ახალგაზრდა ქალბატონმა. Წასვლა მინდაო საზღვარგარეთო და ვერ გადამიწყვეტია წავიდე თუ არაო. Და იცით როგორი ხმა ქონდა ამ ქალბატონს? Უფრო გოგონა იქნებოდა სადღაც ესე 25 წლამდე, შეიძლება 28 წლისაც. Როგორი ხმა ქონდა იცით? Აი აღელვებული. Რაღაც ისეთ შფოთვა ქონდა იცით? Აი ხმაში იგრძნობოდა შფოთვა, რომ გადაწყვეტილი არ ქონდა. Თითქოს უნდა კი ბატონო, როგორ არა წასვლისთვის ემზადება, მაგრამ თან არც უნდა წასვლა. Თან ეზარება წასვლა. Ეზარება ცოტა ისეთი ნათქვამია, მაგრამ მისთვის აი უცხოა წასვლა, გესმით? Აი არ უნდა, თითქოს არ უნდა. Და ეკითხება ტაროს, უბრალოდ უნდა გაეგო ტაროსგან ინფორმაცია, რომ რამდენად მოემართება ხელი აი იმ შემთხვევაში თუ წავა, გესმით? Ჩემო კარგებო, ჩემი რჩევა, თუ ასეთი განწყობით იქნებით, ჯობს საერთოდ არ წახვიდეთ. Აი ჩემი რჩევა. Და დღევანდელი საჯარო გაშლა ეხება სწორედ აი ამ თემას და ალბათ ის გოგონაც მომისმენს და შეიძლება ნაწილობრივ იმასაც შეეხოს ეს ინფორმაცია. Ესე იგი, ვსაუბრობთ იმ ადამიანებისთვის, ვსაუბრობ იმ ადამიანებისთვის, ვისაც რაღაცა დასახული აქვს რაღაცა მიზნად, შეიძლება საზღვარგარეთ წასვლა, შეიძლება ისა, შეიძლება ესა, მაგრამ ვერ გადაუწყვეტია. ნახოთ აბა, როგორ ხედავთ თქვენ, თქვენს გაბედულებაში, თქვენს რწმენაში, თქვენს იმედიანობაში. Როგორ გრძნობთ თავს? Ნახოთ. Თქვენ ეხლა როგორ ჩანხართ? Თქვენ ჩანხართ აქ როგორც აი ფიქრებში, იცით? ფიქრებში, ფიქრები და თქვენ, მარტო ფიქრები და თქვენ. Შეიძლება თქვენ მოგიწიოთ შეყვარებულის დატოვებაც. Მაგრამ ნახეთ რა ხდება, ბოლოს ამოვიდა ათიანის ხმლები. ათიანის ხმლები ეს არის ფიქრი, ფიქრი, აი ძალიან დიდი ფიქრი. Რომ ვერ გადაგიწყვეტიათ როგორ მოიქცეთ. Აბა ნახოთ 78 კარის დასტა, ნახოთ რა კარები გაიხსნება იმ შემთხვევაში თუ თქვენ შედგავთ ნაბიჯს აი ამ რაღაცა სიტუაციაში რომელიც გაქვთ დასახული. Ესე იგი, თუ თქვენ წახვალთ საზღვარგარეთ, თქვენ მოგიწევთ შეყვარებულის დატოვება. Აი ეს მინდოდა მეთქვა, ნახეთ, აი ესე. Da, მეორე მნიშვნელობითაც შეიძლება წავიკითხოთ ეს სამი არკანი. Თქვენი ფიქრი ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით და ამ ურთიერთობაში თქვენი ნაბიჯების შედგმა. Აი ესე. Მოდით ნახოთ აბა რა კარი გაიხსნება თუ თქვენ შედგავთ ნაბიჯებს ამ ურთიერთობაში. Ნახოთ. Რა კარი გაიხსნება თქვენთვის. Რა კარი გაიხსნება თქვენთვის. Ეს ერთი სხრივ, კი ბატონო, ერთი სხრივ იქნება მატერიალური კეთილდღეობა, მაგრამ მეორე სხრივ იქნება ტრანსფორმაცია, დიდი ტრანსფორმაცია, სულიერი სულიერი გარდატეხა თქვენი, იმიტომ რომ აქ ამოვიდა 21 არკანი. Მის გაგრძელება მაინტერესებს. Amis gagzeleba maintezu 6-ianis monetebi. Khvtis madli, ki batono. Am sulieri transformatsiis shemdeg ukve nu ragatsnairat titkos gardatqdeba, ai es tkveni shegueba khteba am situatsiastan, am nabijebis gadadgmis shemdeg khteba tkveni shegueba ragats konkretul situatsiastan da khvtis madli chans dakhmareba samqarudan, ai 6-ianis monetebi. Ნახოთ თქვენი იმედების გამართლება, როგორ ჩანს თქვენი იმედების გამართლება. თქვენ ჩანხართ აქ თანდათანობით გაძლიერებული, ნახეთ სამიანის თასები ჩანს აქ ზეიმი.
მხიარულება და მარტო თქვენ არ ჩაღარდით, თქვენი თანატოლები ჩანან, თქვენი მეგობრები. Შეიძლება ჩემოკარგო, ვისაც ვესაუბრები ხა, ვისაც უნდა წასვლა, საზღვარგარეთ, შეიძლება თქვენ იქ მონახოთ თქვენი თანატოლები და ძალიან ისეთ მშვიდად იგრძნობთ თავს, უცხოდ არ იგრძნობთ თავს. Ანუ იმის თქმა მინდა რომ თქვენ იქ უპატრონოდ არ იქნებით, თქვენ იქ უყურადღებოდ არ იქნებით. Და ნახეთ გაძლიერებული ჩანხართ. Ai, ეს არის ძალა, ეს არის არკანი ძალა. Გოგონა ქალბატონი, რომელიც აკონტროლებს სიტუაციას. Ai, თქვენ ჩანხართ ეს სიტუაციას. Მაგრამ აი ეს შიშები რომ არის, ეს შიშები არ არის კარგი. Ეს შიშები უნდა დაძლიოთ თქვენ. Ვნახოთ ერთი. Თქვენი განწყობა ამ სიტუაციის მიმართ, აი რასაც ფიქრობთ, რაც გაქვთ ჩაფიქრებული, რაც გაქვთ გადაწყვეტილი, რომ უნდა მოხდეს. Თქვენი შიშები, აბა ვნახოთ, როგორ ხედავს თქვენ შიშებს, თქვენს განწყობას, თქვენს ფიქრებს. Თქვენ შიშებს, თქვენს განწყობას, თქვენს ფიქრებს. Ესე იგი, იმ გოგონამ არ დამაცადა, რომ მე თქვა იქნებ ფასდაკლებას თავაზობდი. Უთხარი თუ არა პერსონალური გაშლის საფასური იმ წუთში გამითიშა. Არ დამაცადა მე თქვა და მეც აღარ დამირეკია მერეკ. Მოკლედ, აქ ჩანხართ თქვენ შემოკარგებო ასე, რომ წარსულისკენ იყურებით. Რაღაცა წინ ნაბიჯის გადადგმისთვის თქვენ არ ხართ მზად. რატომ? შიშები გაქვთ. რწმენა არა გაქვთ, რწმენა. Რწმენა არ გაქვთ იმისი, რომ ყველაფერი კარგად იქნება. Ეს არის ადამიანი, რომელიც გაუბედავია, რომელიც ისია გაზრდილი, აი რო იყვენ ჩიტივით, თავისმა მშობლებმა გაზარდის ძალიან ისე ოჯახურად, ძალიან ისე პატარა ბეღურასავით, დროზე ძილი, დროზე სწავლა, მიცილება სკოლაში, გამოყვანა სკოლიდან და უცბად ფაქტის წინაშე დგება ეს ახალგაზრდა, რომ უნდა წავიდეს საზღვარგარეთ სამუშაოდ, თუნდაც სასწავლებლად. Ცოტა რთულია, ხო? Როცა დამოუკიდებლად ცხოვრებას არ არის მიჩვეული ახალგაზრდა. Აი ნახეთ, თქვენი პერსპექტივა ჩანს მომავალში ძალიან კარგი, ძალიან ძალიან ისეთი მნიშვნელოვანი პერსპექტივა, მაგრამ თქვენ რაღაცნაირად წარსულში იყურებით, წარსულში გრჩებათ თვალი. მომავალი თქვენს მიმართ ჩანს ძალიან ისეთი, როგორ იცით, შეიძლება ითქვას ხელგაშლილი გელოდებად. Და გეუბნებათ თქვენი მომავალი, რომ გაბედე, გადმოდგინა ბიჭი, მე არაფერს არ გაგიჭირებ. გადმოდგინა ბიჭი, გაბედე. Და ნახეთ, დიდი ბედნიერება ჩანს, დიდი სიხარული, ათიანის მონეტები ჩემოკარგებო. Ვინც ხართ ანალოგიურ სიტუაციაში, ვისაც გაქვთ საზღვარგარეთ წასვლის სურვილი, ან ესა თუ ის საკითხი გაქვთ გადაწყვეტილი და გინდათ რომ ნაბიჯი გადადგათ. Ნახეთ, როგორი გამართლება ჩანს, ათიანის მონეტები ჩანს პირდაპირ. ათიანის მონეტები, ეს არის გამართლება, როგორც პირად ურთიერთობაში, ურნალობის დროს, საზღვარგარეთ წასვლაში. ყველა დონეზე გამართლება, გამართლება, გამართლება. აი ესე. ერთი მაინტერესებს მე თქვენი შიშები. Თქვენი შიშები უფრო აქ დამჭირდება ოშო ზენტაროს და ეხლავე დაგიბრუნდებით. მოვიტან ოშო ზენტაროს დასტას. Მოვიტანე ოშო ზენტარო და ვეკითხებით ოშო ზენტაროს თქვენს მენტალურ მდგომარეობაზე, თქვენს შიშებზე. საიდან მოდის ეს შიშები, რატომ, რატომ გაქვთ ეს შიშები, რატომ არ ხართ რწმენით და იმედით, რომ ყველაფერი კარგად იქნება და რატომ გჭირდებათ, რომ ტაროსგან გაიგოთ ეს ინფორმაცია, რატომ არ ხართ დარწმუნებული საკუთარ ძალებში, რა ხდება, როგორ ხედავთ თქვენ ოშო ზენტარო. Როგორ ხედავთ ოშო ზენტარო, ნახოთ. Როგორ ხედავთ ოშო ზენტარო, შევხედოთ. Არაფერი არ გაქვთ საშიში, არაფერი აბსოლუტურად. ამასაც აგიკითხავთ და შემდეგი ამოვიღოთ კიდევ.
Ai problema ra și chans. Problema aris unebiscopobași. Gangurneba, ac chans tulis de dupali, de controli, de fragat snairaticit, zalian, zalian sensitivul, da, zalian ze controli, ca tu dați se bulit kvens bedse. Da, upro uarqopitat khart gamsvaluli, uarqopitat pikrobt upro. Akontrolebt tkveni pikrebi, tkveni azrebi. Rats shekheba amas, davitskot monetidan momentidan momentamde. Es aris argani, rotsa chans kidevats rom adamiani romelis nabijebs gavs zalyan ise tamamat tamam nabijebs da samqaros ukavia es pironeba, khelis gulze gadaqavs gesmit. Magram minda gitrat rom zalyan sarisko nabijebits ar gadadgat, imito ro qovltvis ase vtkat kokatsqals ar mogitant. Nu ragatsa periodik ibatono samqaro dagekhmarebat, dagaqenebt gzaze, magram danarcheni ukve nakhet tkveni megobrebis, tkveni akhloblebis da sakutari tavis dakhmarebit unda gaitanot tkveni tsxoreba da lelo ase vtkat. Ak chans tana monatsileoba samqarostan, megobrebtan ertat, akhloblebtan ertat, chanqar tken gazlierebuli. Chanqar tak sheqarebuli, tken tsarmoidginet, sheqarebuli khart. Ak chans sheqareboloba. Aba vnakhot eti ramdenat ertguleba chans am sheqarebulobashi. Zalyan zalyan didi krsnoba, zalyan didi krsnoba gakt. Da sheileba itkvas rom ეხლა ვიკეთვით. Აი შეყვარებული. თქვენ თუ წასვლას აპირებთ და შეყვარებულის დატოვებას ძალიან ცუციზად. ან ერთად წადით, ან ნუ მიატოვებთ მას. იმიტომ რომ შეიძლება ითქვას ეს თქვენი ბედია. ეს არის თქვენი ბედი. თქვენ რომ წახვიდეთ, ვინ იცის კიდევ როდის გექნებათ ასეთი ბედი, ასეთი სიყვარული. Შეიძლება არც კი კონდეთ, იმიტომ რომ იქ ემიგრაციაში თქვენ უბრალოდ არ გეცლებათ აი ამ სიყვარულისთვის. Მოკლედ აქ ჩანს მოთმინება, თქვენ გიწევთ ისეთ რეჟიმში ცხოვრება, როცა ითმენთ, რაღაცას ითმენთ, მოკლედ რაღაცა სიტუაციაში გიწევთ ცხოვრება და აგრეთვე კონტროლსაც აწესებთ საკუთარ თავზე. Rom ais motpineba sheinarchunot gesmit da am motpinebashi chota argo zaraldeba tkveni emotsiuri sistema emotsiur nervuli sistema ase rom kargi dasveneba ar gaqendat sheileba es gaishikros kide svanairatats rom ubraut tkveni situatsia gaizulebt rom tsakhvidet samushaot tsakhvidet sva kveqanashi sheileba esets iqos. Apoi vnachot, ra situația și imqopebit tkven. Ra situația și imqopebit tkven, vnachot. Ხო, იგივე ამოდის სამყაროს საყვარელი შვილი. Ადამიანი, რომელიც ნაბიჯებს გავს და იცით რა არის, მინდა გითხრათ ახლა ვისაც წასვლა უნდა წასვლაგარეთ რომ ეს არ არის თქვენი როგორ გითხრათ თქვენი გადამრჩენი. თქვენი გადამრჩენი ეს გზა არ არის. ახლა თქვენ თუ გინდათ წადით, მაგრამ შეიძლება რაღაცა სხვა გზაც გამონახოთ. ეს არის ძალიან მიამიტი ადამიანის გადაწყვეტილება. არ ხართ თქვენ ის ადამიანი რომ საზღვარგარეთ წავიდეს და ვიღაცას მაპატიეთ, მაგრამ ძალიან ისეთი მომსახურება ჩაუტაროს, რაც აქამდე არ გაგიკეთებიათ. ამიტომ დაფიქრდით ამაზე, ხო, რისი გამკეთებელი ხარ და რისი არა და შეძლებთ თუ არა ამას. დაფიქრდით. ემიგრაციაში ყოფნა ეს არ არის ია ვარდით მოფენილი გზა. ეს არ არის, ეს არის ძალიან მძიმე გზა. ძალიან მძიმე გზა. მე ვიცი აქ ქალები რომ მესაუბრებიან, მთელი კვირა არ გამოდიან იმ ოთახიდან. Im mohucidan, da damsakmebelidan, gesmit teli kvira, marto ertad-erti dghe da isit shezghuduli saatebit, sheuzliat gavidren sadme magaziashi, ai ese. Aze rom sanam akhalgazrda khart, jobia rom
დაგავდეთ უფრო სწავლით და თუ წასვლა არის, საზოგადოებრივად სწავლის მიმართულებით წადით, რომ პროფესიულად განვითარდეთ. Აი ესე ჯობს. Აი აქ ჩახართ ნახეთ შესაძლებლობები. თქვენი შესაძლებლობები ძალიან დიდია. Რატომ ვერ აფასებთ ამ შესაძლებლობებს? Თქვენ შეგიძლიათ რაღაც ისეთი ნიჭი აღმოაჩინოთ საკუთარში და საკუთარ თავში და გაქვთ ეს ნიჭი. Გაქვთ. Გაქვთ ეს ნიჭი და განავითარეთ ეს ნიჭი. Ეს არის შეიძლება შემოქმედებით უნარიანობა, შეიძლება ხატვა, მუსიკა, სიმღერა, ქსოვა, კერვა. Მოკლედ, აქაც შეიძლება რაღაც გამონახვა საქმის. Აქაც შეიძლება რაღაცის მიღწევა, აქაც შეიძლება რაღაცის გაკეთება. Აუცილებელი არ არის, რომ ეხლა ევროებზე იმუშაოთ, ხალხმო. ევრო არ იქნება, სამაგეროდ საკუთარ ქვეყანაში იქნებით და საკუთარ ოჯახში იქნებით და საკუთარ საყვარელ ადამიანების ირგვლივ იტრიალებთ. Საკუთარ საყვარელ ოჯახის წევრების გარემოცვაში იტრიალებთ. Ძალიან, ძალიან, აი არ ვიცი პირდაპირ როგორ შეუძლიათ, რომ წლობით წლობით გადაიხვეწონ სადღაც ევროპის რომელიმე ქვეყანაში, რომელიმე ქალაქში, რომელიმე სოფელში, დაბაში და იქ იმუშაონ. Მე არ ვიცი. Холод იმის გამო, რომ ევროები მიიღონ ხელფასად. Კარგით რა, კარგით რა, შემოკარგებო რა. Ну იქნებით мамонас მონები, ну იქნებით. Ай, ჩემი მოსაზრება, მაპატიეთ, მაპატიეთ, არავის თავზე შემოხვევას არ ვაპირებ ამ ჩემი მოსაზრებისას. Ხო, მოკლედ, აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი საჯარო გაშლა. ვისაც მოგეწონათ ეს ჩვენი საუბარი, ჩვენი ინფორმაცია, ტაროს ინფორმაცია, გამოხატეთ თქვენი მოწონება ვიდეოს ქვემოთ. შეაფასეთ, მოიწონეთ ვიდეო. Titoli თქვენი მოწონება უნიშნულოვანესია ჩემთვის, თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროსარხის წარმატება განვითარებისთვის. Რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ, დავთქვათ დროს საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. Ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. ჩემი ტელეფონის ნომერია 599-577-343. ვიმეორებ 599-577-343. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში შეგიძლია დამირეკოთ, დავთქვათ დროს საათი და გავშალოთ თქვენთვის ტარო. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და სწორი ნაბიჯების გადადგმა მინდა გისურვოთ. ღვთისმფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.